პირველი მოსავალი ავიღეთ 9 აგვისტოს და მას შემდეგ უკვე ნელ-ნელა ეტაპობრივად რეალიზაციას უწევ ხოლმე ბროკოლის მოსავალს. როცა პირველი მოსავალი მოიჭრება, ხო? იმის შემდეგ ნამხრევებიდან გამოაქვს მეორე მოსავალი და მესამე მოსავალი კიდეც. Თუ ეხლა ეს ფართობში, ამ ფართობში თუ დავტოვებთ ბროკოლის მოსავალს და თუ ამინდები ცოტა უკეთესი იქნება, შესაძლებელია აი ასეთი თავები ცოტა კიდე უფრო გაიზარდოს კიდეც. ეხლა მოგეხსენებათ, ნოემბერია და გვიან ნოემბრამდე, ნოემბრის ბოლომდე შესაძლებელია ამ ბროკოლის დატოვება. პირველი მოსავალი შესაბამისად ფოთლიანია და ფოთოლთან ერთად იჭრება ნაყოფიდან 10 სანტიმეტრის დაბლა, რომელიც ვარგისია საკვებად. შესაბამისად, ეხლა მეორე მოსავალი ნამხრევებიდან გამოღებული, ხო? არა აქვს უკვე ისეთი ფოთოლი და შესაბამისად ასე იჭრება. არაფრით არ განსხვავდება იმ პირველი მოსავლისგან. შესაბამისად იგივე შემცველობა აქვს და არანაირი განსხვავება არ აქვს უბროკოლთან შედარებით. ბროკოლი არის ისეთი მცენარე, რომელიც ყინვა გამძლეთ ითვლება, მაგრამ 5 გრადუსის ქვემოთ აი ნამდვილად ფუჭდება. 5 გრადუს მინუს 5 გრადუსამდე უძლებს და შესაბამისად თუ მასიური ყინვები წაუდგა, დაფუჭდება. როცა უკვე აიჭრება მოსავალი, მაშინ არ შეიძლება ნამდვილად გვერდების, ტოტების, ფოთლების დამტვრევა რამდენადაც შესაძლებელია, იმდენად უნდა მოვერიდოთ კიდეც, რომ არ დაინტროს. არის წყლის მოყვარული მცენარე და აი ყოველთვის აქვს ფესვში ეს წვეთოვანი მილები, სადაც წყალი გადის და იკვებება მცენარე. ბროკოლისთვის დასაწყობება და შენახვა ძალიან საპრობლემო საქმე. სამაცივრე სისტემაში მხოლოდ და მხოლოდ ორი კვირის განმავლობაში თუ შევინახავთ. ორი კვირის შემდეგ აქაც არის, ხედავთ, უკვე ყვავილები გამოსული, ასეთ სიტუაციაში უკვე ბროკოლი ერთავის ეფექტს კარგავს.